ადგილობრივმა მთავრობამ შოთა რუსთაველის სახელობის ნომერ პირველი ბიბლიოთეკის რეაბილიტაცია დააფინანსა. სარეაბილიტაციო სამუშაოები ბიბლიოთეკის ფილიალში უკვე დაწყებულია. პროექტის ფარგლებში კარფანჯრები მთლიანად შეიცვალა, ახლაკის შენობის მიმდებარე ტერიტორიაზე გზის საფარის კეთილმოწყობა მიმდინარეობს. შესაძლოა შენობის გარე ფასადის რეკონსტრუქციაც მოხდეს. დაწესებულების თანამშრომლების განცხადებით, რეაბილიტაციის პროექტი დროულია, რადგან არსებული ინფრასტრუქტურა საკმაოდ მოძველებული იყო. ბიბლიოთეკის მომსახურებით ყოველწლიურად 700-ზე მეტი მკითხველი სარგებლობს, ადმინისტრაცია კი რეაბილიტაციის შემდეგ მათი რიცხვის მკვეთრს დასვარაუდობს. შეიცვალა კარფანჯარა, აუცილებელია წინა ფასადის გაკეთება და მიმდინარეობს სამუშაოები და დაიგება ასფალტი კიდე წინ.